Марнеулში წამახალისებელი ღონისძიების ფარგლებში გახსნილ იმუნიზაციის პუნქტებში ვაქცინაციის პროცესი აქტიურად მიმდინარეობს. ამ დროისათვის ათეულობით ადამიანი აიცრა. ვაქცინაციის პროცესს გაეცნო პაატა იმნაძე, იუსტიციის მინისტრის პირველი მოადგილე და მხარის გუბერნატორი. ვაქცინირებულ მოქალაქეებს სხვადასხვა სახის უფასო სერვისებს ადგილზე სთავაზობს იუსტიციის სამინისტრო. დღევანდელმა აქციამ თავის მიზანს მიაღწია. მოგეხსენებათ, საქართველოს მთავრობას ძალიან სწორი, კარგი გადაწყვეტილება ჰქონდა იმისთვის, რომ ასაკობრივი რისკის მქონე ადამიანები ყოფილიყვნენ უფრო მეტად მოტივირებულები და მიიღოთ პირველივე ვაქცინის შემდეგ 200 ლარიანი დანამატი. აი ამ ყველაფერმა და იმ გათვლილმა ნაბიჯებმა იმუშავა მარნეულში დილიდან ძალიან დიდი აქტიობა. ჩვენი მხრიდან თითოეულ აცრილ მოქალაქეს ადგილზევე მობილური იუსტიციის სახლების მეშვეობით თავაზობ მომსახურებას ნებისმიერ მომსახურებას სრულიად უფასო. და იმედ გამოვთქვამთ, რომ ეს იქნება დამატებითი წახალისება ვაქცინაციის მსურველ პირთათვის. აქტივობა საკმაოდ მაღალი არის და ამ წუთისათვის ყველაზე მოთხოვნადი მომსახურება არის პირადობა ან პასპორტი. ძალიან ბევრ პენსიონერს ხედავ დღეს, აი ამ ათეულობით ადამიანი უკვე აიცრა, კიდევ არის ადამიანები, ვინც ელოდებიან თავიანთ აცრას და პრინციპში ძალიან კმაყოფილები ვართ, იმიტომ რომ თავი იყო, რომ ადამიანებამდე მისულიყო ყველა ის ინფორმაცია. აცრა მანამდინაც მინდოდა, მაგრამ ეხლა გავიგე, რომ აქცია მიმდინარეობდა, თანსაჩუქრებით რაღაცეებით მღიარულება იყო და წამოვედი, მინდა რომ ავიცრა, ავიცერი. ძალიან სასიამოვნოა, ყველას მოუწოდებ, აიცრან მოხუცებმაც, ახალგაზრდებმაც, ყველამ და იქნება ჯამრთელი ხალხი ქვეყანაზე.